everybody. მოგესალმებით ყველას. მე მინდა მოგესალმოთ ყველას, სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენელს, სხვადასხვა დროის ზონებიდან. ჩემთვის დიდი სიამოვნებაა მოგესალმოთ თქვენ და გიმასპინძლოთ, როგორც თბილისი საქართველოს ეჯაილ სექტორი იზრდება ბოლო დროს საქართველოში და აი ჩემს თავში. PMI ჩეპტერი თანამშრომლობს ლიტვურ ჩეპტერთან და აი უბრალოდ ეს სექციები დანაყოფები ქართული და ლიტვის თანამშრომლობენ და ერთობლივად გეგმავენ ეჯაილის იმპლემენტაციას საქართველოში. მე ლელა მაჩაიძე გახლავართ, მე გახლავართ ინიციატორი და დამფუძნებელი პროექტის მართვის ინსტიტუტისა, ანუ Project Management Institute TBC chapter. რამოდენიმე სიტყვა მინდა გითხრათ დღევანდელი სესიის ლოგისტიკასთან დაკავშირებით. დღევანდელ სესიაზე ჩვენ გვექნება დაახლოებით 45 წუთიანი პრეზენტაცია და კითხვა-პასუხის სესია იქნება 15 წუთის განმავლობაში. თქვენ გექნებათ შესაძლებლობა, რომ თქვენი კითხვები დაპოსტოთ ჩეტის ნაწილში და პრეზენტაციის შემდეგ ჩვენ გიპასუხებთ. შეხვედრა იქნება ჩაწერილი და შემდგომ გადმოცემული იქნება YouTube-ის გვერდზე. და მათთვის, ვინც არ საუბრობს ინგლისურად, თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ თარგმანის მომსახურება. მარჯვენა მხარეს არის დაბლა კუთხეში არის თარგმანის ღილაკი, შეგიძლიათ იქ დააჭიროთ გლობუსის ფორმის ღილაკი, აირჩიოთ ქართული ენა და მოისმინოთ თარგმანი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩემთვის დიდი პატივია წარმოგიდგინოთ ალექსეი კოვალოვი, რომელიც ცნობილია როგორც ადამიანი, რომელმაც მოახდინა ეჯაილის ინიცირება და იმპლემენტაცია საჯარო სექტორში. ის არის ადამიანი, რომელიც უშუალოდ მონაწილეობდა პოლიტიკის ფორმირებაში ეჯაილთან დაკავშირებით. მან მონაწილეობა მიიღო სხვადასხვა განვითარებისა და ტრანსფორმაციის პროექტში. ის და ნამდვილად ძალიან დიდი პატივია უმასპინძლოთ მათ ამ სესიაზე და ვისაუბროთ მასთან ერთად გამოწვევებზე და პრაქტიკულ საკითხებზე იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება ეჯაილის იმპლემენტაცია საჯარო სექტორში. მოგესალმებით ალექსეი, როგორ ხართ დღეს? მოგესალმებით, ძალიან კარგად ვარ. ჩემთვის ნამდვილად დიდი პატივია, ძალიან დიდი სიამოვნება, ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. მე არა ვარ მარტო ერთადერთი ადამიანი, რომელმაც წვლილი შეიტანა აჯაილის ლეგალიზაციაში საჯარო სექტორში. რა თქმა უნდა, მე ძალიან დიდი ძალისხმევა მაქვს ამისთვის გაწეული და ვაგრძელებ კიდევ ჩემი წვლილის შეყვანას, მაგრამ თქვენ შეტანას, მაგრამ ხედავთ უკვე სლაიდზეც, რომ ჩვენ მთელი ასოციაცია ვარ კლიენტობაში, რომ უკვე 11 წელია ვმუშაობთ ამ მიმართულებით. ეს არის მთელი თემი პრაქტიკოსებისა, რომლებიც პროფესიონალების ერთობა და არა კომპანიების, რომლებიც სხვადასხვა ღონისძიებებს ატარებენ და წვლილი შეაქვთ იმ ცოდნაში, რომელიც არის საჭირო ეჯაილის ლეგალიზაციისთვის, ნაჩორი საჯარო სექტორში. დიახ, ეს იგივეა, რასაც PMI ჩეპტერი აკეთებს საქართველოსთვის. ეს არის უბრალოდ პროექტის მართვის შესახებ ცნობიერების ამაღლება, ქსელების ფორმირება. ამდენად ჩვენთვის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვაქვს შანსი კოლეგას ვესაუბროთ. ახლა თქვენ გადმოგეცემათ სიტყვა და ვიბრძანეთ. დიახ, კი ბატონო, ახლა მე დავიწყებ. აი ეს მე გახლავართ, რამოდენიმე სიტყვით მინდა ჩემი თავის შესახებ გიამბოთ. მე IT-ში გავატარე პრინციპში ჩემი მთელი ცხოვრება. ვშაობდი სხვადასხვა კომპანიებში, სხვადასხვა დეპარტამენტებში, ძალიან ბევრი რამ გამოვიცვალე, ბევრი ლოგო გამოვიცვალე ჩემს ცხოვრებაში, სხვადასხვა მიმართულებებში ვმუშაობდი, სხვადასხვა დარგებში. რაც შეეხება დღევანდელ საკითხს, დღევანდელ თემას საჯარო სექტორთან დაკავშირებით, გვექნება დღეს, როგორც ეს თვითონ სლაიდებზე ჩანს, მე ჩვენ შევეცადეთ, რომ ყველა და ვთქვათ შესა ნიუანსი გამოგვეყენებინა ეჯაილის, რომ მოგვერგო ის
საჯარო სექტორისთვის, მაგვარგო საინფორმაციო ტექნოლოგიური სახელმწიფო შესყიდვების საჭიროებისთვის, ნუ რა თქმა უნდა, ამან იმუშავა. შეიძლება ხა ყოველთვის წარმატებულად არ, მაგრამ ძირითადად ეს მუშაობს. ჩემი ძირითადი საქმიანობა გახლავთ პროგრამის მენეჯმენტი, მე ამ როგორც დიდი პროექტების მენეჯერი გახლავართ, ან დირექტორი, ამ ჯგუფში ასეთი სტატუსით ვმუშაობ. მე ჩვენ თანამშრომლობთ ავსტრალია, ამერიკასთან, აზიის კომპანიებთან, ევროპასთანაც ცხადია. Ну, ეს არის ფაქტიურად ჩემი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი პროგრამა ამ ეტაპზე, ეს არის Agile პროგრამა. Да, მინდა მოკლედ მოგახსენოთ მისი მასშტაბის შესახებ, დაახლოებით 200-300 ადამიანი, 35 გუნდი არის გაერთიანებული, ეს ამდენი ადამიანები გუნდები მუშაობენ ერთდროულად, იმისათვის რომ Agile გაძლიერდეს, იყოს უსაფრთხო, ну, გარკვეულწილად ის ნამდვილად უსაფრთხო, ხა შეიძლება სულ ყოფილიყო, არ არის, მაგრამ ну, ძალიან უსაფრთხო და ძალიან სერიოზული პროგრამა გახლავთ. Да, ай, ჩვენ ყოველდღიურად დღესაც უკრაინაში სწორედ იმას ვაკეთებთ, რომ გავაძლიეროთ, მასშტაბი გაუზარდოთ. ეს იყო მოკლედ ამ პროგრამას, ეს იყო მოკლედ ჩემს შესახებ. მე ვიდა, ესაა, როგორ რაც შეეხება ისტორიას, როგორ შემოვიდა Agile ლიტვის საჯარო სექტორში, რა იყო, რა არის ძირითადი ნაბიჯები, სავალდებულო ნაბიჯები, რომ ის კანონიერი, ლეგალური გახდოს, ასევე წარმოგიდგენთ გარკვეულ პრაქტიკულ რეკომენდაციებსაც, თუ დრო მოგცემს საშუალებას და შეჯამება და შემდგომ იქნება კითხვა-პასუხი, რომელიც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე საჭირო რამ არის, აუცილებლად ასეთი გამოწვევები მე მინდა თქვენი მხრიდან მიყვარს გამოწვევები, გამომწვევი მინდა იყოს თქვენი კითხვები. პირველ რიგში თუ ჩვენ გვინდა რაიმე მენეჯმენტის დისციპლინა შემოვიღოთ, არ არის აუცილებელი რომ Agile-ზე ველაპარაკოთ, უბრალოდ პროექტების მართვა. ჩვენ აუცილებელია რომ დაუკავშირდეთ ძირითად დისტრიბუტორებს, ძირითად წარმომადგენლებს, ხელისუფლების წარმომადგენლებს, თუ ვინც არ უნდა იყვნენ, ვინც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ კონკრეტული ინსტრუმენტ ესთანერკვისთვის. ჩვენ შემთხვევაში, ჩვენ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ორიენტირებული ვართ სამთავრობო სამსახურებზე, ანუ ძირითადად Agile IT-სთან დაკავშირებული, გადაბმული საკითხია. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი შესყიდვები ხორციელდება ელექტრონულად და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად ლიტვაში განვითარება ზოგადად საინფორმაციო ტექნოლოგიების თემის და არსებობს და ამ საზოგადოების, ამიტომ არსებობს გარკვეული IT სტანდარტები, პოლიტიკური დოკუმენტები, რომლებიცაც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს საჯარო სექტორის IT-ს კონსოლიდაციის მიმართულებით. ამასთან დაკავშირებით გაიცება სხვადასხვა რეკომენდაციები, თუ როგორ უნდა მოხდეს IT-ს მართვა, როგორ უნდა იყოს ცოცხლის ციკლი პროექტის მართვის, როგორ უნდა მოხდეს დისციპლინების ამოქმედება და დანერგვა. და ჩვენ აი სწორედ აი ამ მიმართულებით ვმუშაობთ. ჩვენ საჯარო სექტორში ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ამ კუთხით და ამ თვალსაზრისით მოვსინჯებ არა ერთი შესაძლებლობა. მე უბრალოდ ეს მაგალითად ეკონომიკისა და ინოვაციების სამინისტროში ჩვენ პრაქტიკულად განვახორციელეთ არაერთი მიმართულება. უბრალოდ მე მინდა რომ მოკლედ წარმოგიდგინოთ ეს ინფორმაცია, რომ უბრალოდ იცოდეთ აი ეს Agile-ის იმპლემენტაციის პროცესი როგორ მიმდინარეობდა ჩემს ქვეყანაში. Ну, ეს ძირითადად უკავ, რა თქმა უნდა, უკავშირდება ხოლმე Agile ძირითადად ეკონომიკის სამინისტროებს, ან სამინისტროს დონის უწყებებს, სამთავრობო უწყებებს. Ну, ჩვენ ყავს, ანუ ეს ძირითადი მოთამაშეები, რომლებიც სხვადასხვა პოლიტიკურ დოკუმენტებს უშვებენ, რომლებიც არეგულირებენ პროექტების ციკლს, ციკლის ხანგრძლივობას, სხვადასხვა IT რეგულაციებს. 2014-15 წლამდე Agile აკრძალული არ იყო, მაგრამ დებადართულიც არ იყო, ანუ ლეგალურიც არ იყო.
ადან ხარ აცლება დართული არ არის საკრძალულია ხო ასეთ დროს ასეთ შემთხვევაში იმიტომ რომ მაინც ამაც კეთილ განწყობილები არიყვნენ მის მიმართ სახელმწიფო უწყებები და დიდად ესე არაერთგზის ჩვენ წამოვაყენეთ წინადადება რომ იმპლემენტაცია დაგვეწყომ და ნუ რაღაცნაირად უარ ყოფილი იქნა ეს ჩვენი წინადადებები. ახლა მე მინდა გითხრათ რომ აჯაელი ელიტვისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ იყო, ანუ 2010 წლიდან დავიწყეთ ჩვენ აჯაელზე მუშაობა და დავიწყეთ სხვადასხვა შეხვედრების ჩატარება, ძირითადად კერძო სექტორის და კერძო გლობალობაში არსებულ კომპანიებთან ვმუშაობდით. ვცდილობდით რომ ვთქვათ ესეთი ინოვაციური მენეჯმენტის მიდგომები მათთვის განგვეცნო. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ორიენტაცია აგვეღო საჯარო სექტორზე. და ნუ მე ვიყავი ერთ-ერთი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი კონტრიბუტორი ამ ინიციატივაში და ჩვენ დაუკავშირდით ამ ხსენებულ კომიტეტს, ჩვენ წარუდგინეთ გარკვეული ვთქვათ შესაძლებლობები რომ სახელმწიფო დონეზე დაგვერეგისტრირებინა ეს სისტემა და აი ჩვენ დავიწყე განსაზღვრეთ აი სად შეიძლებოდა ასე ვთქვათ ჩამჯდარიყო ეჯაილი და თანამშრომლობდით კომიტეტის წარმომადგენლებთან ასევე უნივერსიტეტების წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდებოდა ფორმალიზება აი ამ სამართლებრივი იურიდიული ენის რომ უნდა გამოცემულიყო სპეციალური სამართლებრივი აქტები, ჩვენ განვაახლეთ აპდეიტი გაუკეთეთ მეთოდოლოგიას სიცოცხლის ციკლთან დაკავშირებით და ჩვენ ასევე მოვამზადეთ სხვადასხვა რეკომენდაციები, სახელმძღვანელო მითითებები, სახელმძღვანელო პრინციპები. Ну, დღეისათვის, მაგალითად, სახელმწიფო შესყიდვების სამსახურს, а ვთქვათ, ძალიან აქტიურად აქვს გამოყენებული ეს ფორმულირებები, ვთქვათ, როგორ უნდა მოხდეს IT აქტივების უზრუნველყოფა პროექტისთვის, როგორ უნდა მომზადდეს კონტრაქტები, სატენდერო რეკომენდაცია ამ ტექნოლოგიის გამოყენებით, ანუ ისე რომ შიგნით გათვალისწინებული იყოს ეჯაილი, ანუ ეს მეთოდოლოგია პირველ რიგში იყო გამოყენებადობის მეთოდოლოგია, ეს იყო მომხმარებლის ეკონომიკა, ეკონომიკის გაუმჯობესება, ასე უწოდებდით, ანუ რაღაცა გარკვეული, ანუ იყო აშკარად მოთხოვნა, ხო, რომ რაღაცა პროტოტიპები შექმნილიყო, რომ შექმნილიყო ესეთი შუალედური ვერსიები, აუცილებელი იყო განხორციელებადობის კვლევების ჩატარება და იყო ისეთი მდგომარეობა, რომ ეჯაილის გარეშე ამ ყველაფერს განხორციელება წარმატებულად რამდენადმე რთული კი არა, შეიძლება რა თქოს შეუძლებელიც კი იყო. ამიტომ უკვე დავიწყეთ საკონსულტაციო მომსახურება, საკონსულტაციების გაწევა მთავრობისთვის, ხელმძღვანელობისთვის, რომ ისინი დაგვერწმუნებინა ამ ძალიან მნიშვნელოვანი ამ კომპლექსური საკითხის საჭიროებაში. აი ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ერთობლიობაში ქმნის ძალიან დიდ სისტემას, ამიტომ ძალიან, რა თქმა უნდა, როდესაც ყველა დაკავებულია და ყველა ძალიან ბევრი საქმეა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ თქვა, გამარტივებული იყოს ელექტრონული სისტემები, მაგალითად შესყიდვების სისტემა. ამის საჭიროება იდგა ლიტვის მთავრობაში, ლიტვის მთავრობაში და შემდგომ აზა გარე კონსულტაციები განხორციელდა, ძალიან ბევრ რამეში დაგვეხმარა ეს კომიტეტის წევრებთან იყო კონსულტაციები, თქვათ რომ გაკონტროლებულიყო კლასიფიკაციები, კონტრაქტები და აი ამ რეკომენდაციების საფუძველზე მე რეკომენდაცია გახლავთ ძალიან კარგად
მოხდა სტრუქტურირება agile პროექტების, ანუ იმისა თუ როგორ უნდა განხორციელდეს agile პროექტები, როგორ უნდა მომზადდეს, ამ რეკომენდაციების საფუძველზე შესყიდვების დოკუმენტები, ამისათვის მომზადდა ოფიციალური სახელმძღვანელო მითითებები და ჩვენს სამთავრობო, ჩვენს სამთავრობოს სამსახურმა გადაწყვიტა, რომ პროექტის მართვის უფრო ძლიერი დისციპლინა დაემკვიდრებინა და შეიქმნა PMO პროექტის მართვის ოფისი, რომელიც დაეფუძნა თანამედროვე და ძალიან მნიშვნელოვან სტანდარტებს. ეს არ იყო ჯერ Agile, ეს იყო PMI-ზე დაფუძნებული, მაგრამ ის ახორციელებდა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად პროექტებს. ეს იყო პორტფოლიოს მენეჯმენტი, ეს იყო პროექტების მართვა. და ну, в принципе, თითქმის და Agile-ის გარეშეც კარგად მუშაობდა ეს ყველაფერი, მაგრამ ну, აიქ და თქვა თუ ფიზიკური მიწოდება იყო აქ ჩართული, ასევე ბიუჯეტირება, გაციფრულება, ასევე ტრანსფორმაცია, ესეთი მნიშვნელოვანი საკვანძო საკითხები იყო და სრულიად ახლა ხანს, როგორც უკვე აღნიშნე, ჩვენ უკვე სახელმწიფო შესყიდვების სამსახურთან ერთად უკვე დავიწყეთ ერთობლივი ღონისძიებების მოწყობა Agile Liaison-ის კოლგის ქვეშ. დავიწყეთ ესეთი ერთობლივი ღონისძიებები, შემუშავდა სამართლებრივი აქტი, რომელსაც მხარი დაუჭირა სახელმწიფო შესყიდვების სამსახურმა. და ჩვენ დავიწყეთ უკვე ყველა სახელმწიფო შესყიდვების კონტროლი ერთობლივად. ასევე არის საჭიროება ხო რომ არსებობდეს უნარები იმისათვის, რომ გაკონტროლდეს გამჭვირვალობა ფრენათ ამ პროცესების, ამიტომ აუცილებელია და უმნიშვნელოვანესია, რომ არსებობდეს ვთქვათ ამგვარი შესაძლებლობები და ძალიან ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ზოგადად შესყიდვების პროცედურებს გააუმჯობესებს. როდესაც Agile-ზე ვლაპარაკობ, და ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად პოლიტიკა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი პრინციპში ეხება შესყიდვებს ძალიან მნიშვნელოვნად. ჩვენ ამ შემთხვევაში ვთქვათ ეს სრულფასოვანი Agile არც არის ჯერ ის, რასაც ჩვენ ვიყენებთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრ მის სარგებელს, მის ბენეფიტს ამ ეტაპზე ვკარგავთ, იმიტომ რომ სრულყოფილად არ ხდება მისი გამოყენება. და თუ თქვენ კიდათ რეალურად გქონდეთ Agile პროექტი, აუცილებელია რომ ას მხარი დაუჭიროთ და გაამყაროთ სწორი შესყიდვებით, სწორი კონტრაქტირების მექანიზმებით და ესეთი აი სამართლებრივად დადასტურებული ვალიდური კარგი სტანდარტებით. ანუ ეს სხვაგვარად დავკარგავთ, როგორც გითხარით, ძალიან დიდ სარგებელს, რაც შეუძლია მოგვიტანოს Agile-მა. აი ეს არის ლინკები იმ ღონისძიებების, საჯარო ღონისძიებების, სადაც ჩვენ ვაკეთებთ Agile-ის პრეზენტაციებს. ახლა რა არის რეკომენდებული რეალურად? ანუ ეს არის ძალიან ესეთი აკადემიური სამეცნიერო დოკუმენტი, აი ეს რეკომენდაციები სიცოცხლის ციკლის მართვასთან, მენეჯმენტთან დაკავშირებით. ჩვენ აქ გათვალისწინებული არის სხვადასხვა ფაზები, აი თვითონ აი ამ სიცოცხლის ციკლის სისტემის, როგორ უნდა მოვამზადოთ, როგორ უნდა პროექტი დასაწყისისთვის, ანუ ინიცირებისთვის როგორ ვემზადებით, როგორ ვაკეთებთ ბიუჯეტირებას. ანუ Agile არის ძირითადად იმპლემენტაციასთან დაკავშირებული, როდესაც ჩვენ ვახორციელებთ უკვე რაღაცის იმპლემენტაციას, ანუ მნიშვნელოვანია, რომ ავარჩიოთ სწორი მეთოდოლოგია, რომელიც შესაბამისობაში არის პროექტის საჭიროებებთან. მე არ ვამბობ, რომ Agile ყოველთვის არის აპანაცია, მაგრამ ის ძალიან დაგეხმარებათ. აუცილებელია უბრალოდ იმისათვის, რომ სწორად გამოვიყენოთ Agile, რომ ვიცოდეთ, სად უნდა გამოვიყენოთ Agile. ძალიან მოკლედ და მოგცეთ განმარტება, თუ აი რა არის პრინციპში
რეკომენდებული. ნუ ხა ფარგლები დიდი უნდა იყოს თუ არა, ხომ ისი ხა პრინციპში აქ არ არის სწორედ განსაზღვრული მაგალითად რა იგულისხმება ამ დიდში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოდულარული იყოს თვითონ ეს ფარგლები, ანუ აქ ძალიან მნიშვნელოვანია სწორად იყოს დადგენილი საზღვრები, მიდგომა იყოს მოდულარული, იყოს, იმიტომ რომ თუ დიდია ფარგლები და არ არის მოდულარული, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეჯაილი. თუ ფარგლები არის საკმაოდ პატარა და კარგად არის განსაზღვრული, მაშინ ვოტერფოლი შეგიძლიათ გამოიყენოთ, აი შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენეული პროექტის მართვა, მაგრამ როდესაც დიდია და არ არის სათანადოდ მოდულირებული, არ არის კარგად განსაზღვრული, აი ამ შემთხვევაში თუ იმპლემენტაცია სჭირდება 6 თვეზე მეტი, აი ასეთ შემთხვევაში ეჯაილი არის ნამდვილად ძალიან კარგი. ნუ ხა საჯარო სექტორში შეიძლება ხა ვთქვათ, როდესაც მითხანს გრძელდება საჯარო სექტორში რაღაცა პროექტი 6 თვეზე მეტხანს და არის ვთქვათ სწორად ზუსტად დადგენილი მისი ფარგლები, ამ შემთხვევაში რეგულია თუ ფიქრობთ რომ ფარგლები არ არის სწორად განსაზღვრული და არის ვთქვათ დიდი, და აი ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა გამოიყენოთ ეჯაილი, იმიტომ რომ აი იმიტომ რომ შესყიდვების პროცესში კარგად განსაზღვრული სტატუსის მიღწევა არის საკმაოდ რთული, იმიტომ რომ ხა ეს სწორად დადგენილი და კარგად განსაზღვრული შესყიდვებში რამდენად რთულია რომ იყოს, და ამიტომ პრინციპში გამოდის რომ ძალიან ხშირად შეგვიძლია ეჯაილის გამოყენება. აი ხედავთ აი ამ სურათზე როგორ არის წარმოდგენილი, შედარებები არის სხვადასხვა, ვთქვათ, მიდგომების შედარებებია წარმოდგენილი, აი ეჯაილ მალია ტუბა გუიწერია აქ, და აი ხედავთ რომ აი აქტივობების თანმიმდევრობის მიხედვით არის შეიძლება ხანდახან კარგი, ანუ შეხედეთ, პირველი არის ვოტერფოლი, მეორე არის მოდულარი და შემდგომ არის უკვე ეჯაილი. ანუ როგორ ვახდენთ აქტივობების ორგანიზებას, ნახეთ, აი პლანი არის ანალიზი, სტაფილოსფერი არის დიზაინი, მერე იმპლემენტაცია, ტესტირება და ასე. მოდულარში ხედავთ რომ არის, ეს არის პატარა ვოტერფოლების სხვადასხვა წყებები, სერიები. იწყება, ვთქვათ, საკმაოდ პატარებია, საკმაოდ კარგად არის განსაზღვრული და შეგიძლიათ უკვე ეს პატარა მინი ვოტერფოლი გააკეთოთ აქ. თუ არა, თუ მაშინ გააკეთეთ ეს ყველა აქტივობები, განახორციელეთ პარალელურად. ანუ აქ მნიშვნელოვანია, როდის თავდება ანალიზები, არასოდ ეს ანალიზი არის მუდმივი და აი ეს deployment-ი თვითონ უკვე უშუალო განთავსება იწყება თვითონ პროექტის მსვლელობისას, ანუ თუ ვთქვათ agile პროექტში დასაწყისშივე არ დაგეგმავ ყველაფერს და სწორად არ განალაგებ ყველაფერს, პროექტის ბოლოსთვის ძალიან რთული გახდება ცხოვრება. თუ სხვა მიდგომა ამას გაპატიებს, რომ თავიდანვე არ განალაგო, სწორად agile-ში ეს ვერ მოხერხდება. აი სწორედ ამიტომ მიმაჩნია, რომ ეჯაილი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნამდვილად ძალიან დიდი ბედნიერების მომტარი არის მომხმარებლისთვის. ეს არის უბრალოდ გამოყენებასთან დაკავშირებული და მიმღებლობასთან დაკავშირებული, თქვათ, როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ, როგორ შეგვიძლია მივიღოთ ეს ყველაფერი. თვითონ ეჯაილის მთავარი იდეა არის ის, რომ ნებისმიერ დროს შეგიძლია გამოიყენო იმისათვის, რომ აი მოახდინო იდენტიფიცირება თითოეული კომპონენტის, თითოეული მიმართულების, ვთქვათ, აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შესაძლებელია გეგმის სტრუქტურირება და აქ ძალიან მნიშვნელოვანია ფუნქციონალის უზრუნველყოფა.
იდეალურ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს რაღაცა გარკვეულ კომპანიაში გვაქვს რაღაცა პროცესები, რომლებიც დიგიტალიზირებულია, თქვათ, ახალ პროცესებს ვამატებ, ძველი პროცესები იგივე რჩება და ყოველთვის ა ვთქვათ, რეალური მომხმარებლები იყენებენ, არა პროექტის კომიტეტი, მაგრამ ძირითადად ასეთ ინსტრუმენტებს იყენებენ ხოლმე უშუალო შემსრულებლები, ის ადამიანები, რომლებიც პროექტში მუშაობენ. ანუ ეს პრინციპში შესავალის სახით, რაც მინდოდა მეთქვა Agile-თან დაკავშირებით, ერთი საკითხი არის, რომ ვთქვათ, რამდენად მიიღება სხვადასხვა დოკუმენტების ანგარიშების და მეორე არის რეალურ პროდუქტთან მუშაობა, რეალურ პროექტში, იმიტომ რომ როდესაც რეალურ პროექტთან იწყებ პროდუქტთან იწყებ მუშაობას, მე როგორ ხდები, რომ რამდენად კარგი პროდუქტია, ან რამდენად არ არის კარგი და კარგმა Agile კონტრაქტმა უნდა მოგცეთ საშუალება, რომ კარგი და დადებითი პოზიტიური ცვლილებები მარტივად განახორციელოთ. ჩვენ გვაქვს გვისვამენ ხოლმე ძალიან პოპულარულ კითხვებს, დოკუმენტები ძირითადად ეხება ხოლმე გარკვეულ არტაფაქტებს, რომ აუცილებლად გჭირდება, რომ მუდმივად გქონდეს რაღაცა დოკუმენტები. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა აქ არის ის, რამდენად ბევრი დოკუმენტაცია მექნება და რამდენად უნდა განვახორციელო იმპლემენტაცია. აქ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ თქვა დოკუმენტაციაზე, ნუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ მომხმარებელს არ უყვარს ძალიან ბევრი დოკუმენტაცია. ანუ დოკუმენტები მარტო დოკუმენტებისთვის არ უნდა შეგნათ. ყველა დოკუმენტი ნებისმიერ რომელიც დიზაინსაც ჩვენ გავაკეთებთ, უნდა იყოს ძალიან ქმედითი და ნამდვილად ძალიან საჭირო. ჩვენ 2014 წელს შევაღეთ კარი და გამოვედით რაღაცნაირად 5-დან, მაგრამ დავიწყეთ გავრცელება, მაგრამ ერთგვარად ამის 6 წელი დასჭირდა. 4 პრინციპში, 4-4, რატო ვთქვი 6 არც ვიცი. 2018 წლიდან, ანუ 4 წელიწადში უკვე ფაქტიურად გავრცელდა და ლეგალიზებული შეიქმნა Agile და ამან რა თქმა უნდა ძალიან დიდი გავლენა მოახდინა, მაგალითადაც საგადასახადო სააგენტოს უწყების მუშაობაზე. გავაკეთეთ სხვადასხვა ეს case studies, რა სა მაგალითების შესწავლა, თუ ვთქვათ, როგორი იყო გავლენა. ჩვენ ყოველთვიურად ვატარებდით სხვადასხვა ღონისძიებებს. პანდემიამდე ჩვენ გვქონდა ესეთი საუზმე, უბრალოდ უმასპინძლდებოდით ადამიანებს, რომ აი ესე მოგვეწვია და ასეთ სიტუაციაში, ვთქვათ, ესეთ სასიამოვნო ვითარებაში, რაც შეიძლება მეტი მოგვეყოლა Agile-ის შესახებ. ეს იყო საკმაოდ ნელი დასაწყისი. დაახლოებით 1 წლის შემდეგ, ამის შემდეგ აქედან უკვე გვქონდა 10 პროექტი. აი ეს სახელმწიფო სისტემების შესახებ არის პრინციპში ეს სტატისტიკა, მაგრამ ჩვენ ამის გარდა გვქონდა უფრო პატარა პროექტებიც, რომლებსაც ხელმძღვანელობდნენ, სწორედ ზედამხედველობას ახორციელებდა აი ის აღნიშნული კომიტეტი, რომელზედაც ჩვენ ვისაუბრეთ. აბა ეს და ყველაფერი გამყარებული იყო კანონმდებლობითა და პოლიტიკით, თუ როგორ უნდა მოხდეს პოლიტიკის მართვა. სამწუხაროდ არ მაქვს ახლა ესეთი ახალი მონაცემები, მაგრამ წევანდელი წელი არის ძალიან ძალიან აქტიური. ისევ გავაკეთეთ Agile საუზმე, მაგრამ ამჯერად საკვების გარეშე, ონლაინ და უყვებოდით საჯარო სექტორს, რაც შეიძლება ბევრ ისტორიებს ჩვენ შესახებ, ჩვენი Agile-ის შესახებ. ძირითადი გამოწვევები
ანუ როგორი იყო ძირითადი გამოწვევები? გამოწვევები ყოველთვის არსებობს, ხო? თუ ის ანუ რეკომენდაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი სიტყვა აქ, ანუ ლეგალიზებული ერთი რამ არის, რომ ვთქვათ, ერთი ამ რეკომენდებული, მაგრამ არ იყო სავალდებულო. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვიცით, აი აქ თვით არ იყო ისეთი ძლიერი პოლიტიკა, რომელიც საჯარო სექტორში სავალდებულოს გაყიდა. და ყოველთვის ესეთი კეთილგანწყობილები არ იყვნენ ადამიანები და აუცილებელი იყო ყოველთვის, რომ მიუყოლოდით რაღაცა წესებს, ხო? ხანდახან ეს წესები არ იყოს სწორად განსაზღვრული. ხანდახან ამ წესების მიხედვით რაღაცის გაკეთება არ შეიძლებოდა და აი ამ რაღაცის გამო ვეღარაფერს ვეღარ ვაკეთებდით. Ну, ერთი სიტყვით იყო ძალიან ბევრი სირთულეები. ისევე გიმეორებთ, რომ აი ეს მაკონტროლებელი ორგანოები ყოველთვის არ იყვნენ ეჯაილის მიმართ კეთილგანწყობილები და თქვა, თქონდა რაღაცა სხვადასხვა ისეთი მნიშვნელოვანი პოლიტიკა იყო საჭირო იმისთვის, რომ თქვა, მათი რაღაცა ღიაობა უზრუნველყოფილიყო, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, თქვა, გამჭვირვალობის დონის, მაღალი დონის უზრუნველყოფა კონტროლის იმისათვის, რომ პირველ რიგში, თქვა, ქაღალდის უსაფრთხოება უყოფილიყო, უზრუნველყოფილი. ანუ აქ გულისხმობთ, რომ უნდა ყოფილიყო მუდმივი ზედამხედველობა მოქალაქეების მიერ, მაკონტროლებელი ორგანოების მიერ. აზ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ გვეზრუნა აი ამ თვითონ ამ დოკუმენტურ სამუშაოზე, paperworks, რასაც უწოდებენ, აი ეს როდესაც დოკუმენტების გაცვლა-გამოცვლა ხდება, მოძრაბრუნვა, როდესაც თქვათ კონტრაქტები დგება. არ იყო ასევე კაფიოდ განსაზღვრული Agile IT შესყიდვები, არ იყო რეკომენდაციები მკაფიო ამ შესყიდვებთან დაკავშირებით, არ იყო მართლად განსაზღვრული სახელმძღვანელო მითითებები და ეხა ჩვენ, ეხა ეს ასე აღარ არის, ჩვენ უკვე გვაქვს საკმაოდ ძლიერი მხარდაჭერა სახელმწიფო შესყიდვების სამსახურისგან, გვაქვს ძალიან სერიოზული რეკომენდაციები და ჩვენ ა ვთქვათ, უკვე ვახერხებთ საჯარო სექტორში ძალიან ისე აქტიურად, სექტორთან აქტიურად და თანამშრომლობას და აქ თქვენს ნუ ჩვენ ვცდილობთ, რომ ისევ ეს საუზმეები გავაკეთოთ, მაგრამ არ გამოდის ამ პანდემიაში, მაგრამ ჩვენ მაინც ვახერხებთ ადამიანებთან დაკავშირებას და ყოველთვის გამოიძებნება ხოლმე ენთუზიასტი, ვისაც უნდა ამის მოსინჯვა. ნუ რა თქმა უნდა, ხა არიან ადამიანები, რომლებიც არიან ძალიან, ვთქვათ, კონსერვატორები, არიან ასეთი ვენდორებიც, მომწოდებლები, ასე თქო, ეგრეთ წოდებული, რომლებიც მაინც და მაინც არ არიან ხოლმე დაინტერესებული, მაგალითად, ეჯაილით და არ აქვს არანაირი ინტერესი არც ახლა პროექტის, თქვათ, მოდერნიზებაში და საბედნიეროდ ლიტვაში არავინ საბედნიეროდ აი კონკრეტულ ესეთ ბარიერებს არავინ არ გვიქმნის. ნუ შეიძლება ვიღაცას არ უნდოდეს ამის გამოყენება, მაგრამ რომ თქვა, რომ ახლა ვიღაცა გვებძვის და ესე ბარიერებს გვიქმნის, ეს თქვათ არ არის, მაგრამ
თუ სავალდებულო არ იქნება სახელმწიფო სექტორისთვის, საჯარო სექტორისთვის, ნუ მოგეხსენებათ ის დიდად არ იყიდის, ხო? აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უნდა იყოს აუცილებლად სავალდებულო. ამისათვის აუცილებელია კონსულტანტების ჩართულობა, რომ ამ კონსულტანტებმა მოახერხონ და ვთქვათ, დაარწმუნონ ამის აუცილებლობაში. ეჯაელი არის რაღაცა ესეთი ქვე სტრუქტურა პროექტის მენეჯმენტის, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ წარმოდგენილი იყოს რა არის აქ თვითონ, აი თავისთავად ეს როგორც ცნება, როგორია ვთქვათ, როგორ ხდება თქვათ მისი, როგორ მუშაობს, ხელშეწყობა უნდა მოხდეს ექსპერიმენტის, რომ ადამიანებმა გატესტონ ეს შესაძლებლობა, თუ გინდათ სახელმწიფო შესყიდვებში გატესტოთ ეჯაილი, პირველ რიგში შესყიდვებზე იყავით ორიენტირებული, იმიტომ რომ აი იმიტომ რომ მარტო შემარხა ცალკე შესყიდვებს, ესე მარტო ვერ გააკეთებს. პროექტში უნდა იყოს გათვალისწინებული ეჯაილი მეთოდოლოგია, არის APMG International. ეს არის ძალიან საინტერესო და მე ძალიან მომწონს, ყველაზე მეტად ეს მომწონს, ეს მეთოდოლოგია, იმიტომ რომ ყველაზე მარტივია. ეს არის ტიპიური ფორმა დიდი на проектис აბა ალექსეის შეახსენეს, რომ კითხვა-პასუხიც უნდა იყოს. მე სამწუხაროდ თვითონ ოფიციალურად არ მისწავლია PMI, მე დიდად ამიტომ PMI-ზე ვერ ვისაუბრობ, მაგრამ უბრალოდ გეტყვით ჩემს შთაბეჭდილებას, რაც მინახავს, რაც გამიგონია, უნდა გესმოდეს, რომ ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა პროექტის მენეჯმენტის. აი ეს უნდა გავიაზროთ, რომ გვესმოდეს, რაში გვჭირდება ეს ეჯაილი საერთოდ. იმიტომ რომ ეს დაგვეხმარება, რომ მართოთ რისკები, მართოთ ცვლილებები შიდაც და გარეთ, ა ვთქვათ, აი ვთქვათ რაღაცა სამართლებრივი აქტები, ა ვთქვათ სხვა, ნუ სხვადასხვა ქვეყნებს შეუძლიათ, ვთქვათ რაღაცა ევროკავშირის ქვეყნებს თუნდაც გასარკვეული გავლენა მოახდინონ, ზოგადად შესყიდვების წესებზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ თვითონ პროექტის ფორმა, მისი მოცულობა და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, გავლენას ახდენს, ეს გარდაუვალია შესყიდვების წესზე, ამიტომ ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ იქამდე, სანამ გადავწყვიტოთ ეჯაილის გამოყენებაზე. და მეორეს მხრივ, ეჯაილი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია შუალედ პრაქტიკული კონტროლის შუალედური შედეგების დასანახად, ხო? ეს თქვენ უკვე, იმიტომ რომ თქვა, თუ შუალედურ შედეგებს კარგად ვერ დაინახავ და ვერ გაზომავ, მე უკვე საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდები, ხო, პროექტის ბოლოს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ექსპერტები საჯარო სექტორიდან მნიშვნელოვანი ამ აწვილი შეიტანო. ნუ ახლა ეს ყოველთვის ესე არ ხდება ხოლმე, ყველაფერი ისე არ ტარდება, როგორც ახლა ჩვენ ვამბობთ, მაგრამ ნუ ეს ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ელემენტების გათვალისწინება. ნებისმიერი დიდი პროექტმა შეიძლება თავის შიგნით გამოიყენოს აჯაილი, თუ თქვათ სისტემა არის კომპლექსური, პროგრამა არის კომპლექსური, სხვადასხვა ქვე პროექტები არის, აჯაილის გამოყენება არის ძალიან საინტერესო და მომგებიანი. როდესაც არის ესეთ სხვადასხვა წყაროები შესყიდვების და ფინანსების, ეს არის ვთქვათ ძალიან საინტერესოა ასეთ დროს, აი თქვათ თქვენ მიგი არის გამოყენებული, ვთქვათ აქ ამ დროს ძალიან კარგად გამოიყენება ხოლმე
ეჯაელი და ძალიან კარგად ხდება შესაძლებლობების, ვთქვათ, საკმაოდ გამჭვირვალე და შესაძლებლობები ხდება ძალიან გამჭვირვალე და ძალიან კარგად დასანახი, სად შეიძლება გამოყენება ეჯაელის. ანუ მე ვამბობ, რომ გიწევთ რეკომენდაციას, რომ როდესაც ვთქვათ დიდი პროექტი გაქვთ, ნამდვილად გიწევთ რეკომენდაციას, რომ აუცილებლად გამოიყენოთ ეჯაილი. იმიტომ რომ თუ აი შუალედურად არ დააკვირდებით, თუ ეჯაილის მეშვეობით სულ ესე პუსზე ხელი არ გექნებათ ამ პროექტის განხორციელების, შეიძლება ბოლოსში აღმოაჩინოთ, რომ რაღაცა რიგზე ვერ არის და ვერ და გასწორება კიდევ ძალიან რთულია. აი ეს არის რაღაცა, ეს არის ეჯაილი, არის ონლაინ ინსტრუმენტი, რომელიც დროულად შეგატყობინებს თუ კი რაიმე პრობლემა გაქვს და და ეს ნამდვილად ძალიან სასარგებლოა. ანუ ეს ყველაფერი პრინციპში რისკის მართვის საკითხია. თუ ყავს ბევრი გუნდები, სხვადასხვა პატარა გუნდები, სხვადასხვა ადამიანები, ჩვენ ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ ეჯაილი. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, გამოვიყენოთ სახელმწიფო უწყებებშიც ეჯაილი, იმისათვის რომ მე მაგალითად ვიყენებ დიდი სიამოვნებით წარმატებით, რომ აკონტროლო ჩემი გუნდები, ნიშნულები, ზოგადად მსვლელობა. აი ნახეთ, როგორ მოცვა წითელი ხაზით არის ნაჩვენები და ვთქვათ, აი როგორ ხდება პროექტის მართვის სისტემის გამოყენება. ჩვენ შეგვიძლია ტრადიციული ანგარიშები წარმოვადგინოთ, ასევე შუალედური შედეგები განსაზღვროთ. აი ნახეთ, აქ გაქვს გამჭვირვალობაზეც გარკვეული ყურად, ვთქვათ, გარკვეული ინფორმაცია. თუ არ გაქვთ ეჯაილ კონტრაქტი, ამ შემთხვევაში მაგალითად მე გეტყოდით, რომ აუცილებელი იქნებოდა ეჯაილ დისკავერზე გადასვლა. აი ეს არის მაგალითად ტრადიციული პროექტის კონტრაქტი, უამრავი დოკუმენტი, ძალიან ბევრი რამ არის, ვთქვათ, ხედავთ. ხედავთ, რომ ძალიან ბევრი რაღაცები ყოველაც ხდება, არავინ არ ამოწმებს პრაქტიკულ შედეგებს, შეხვედრები არის, მაგრამ ნუ პრაქტიკული შედეგების შემოწმება და აი შეხედა, აი ნახეთ ამ დროს ეჯაილის undercover-ი როგორ გამოიყურება. მე მგონი შეგვიძლია დავეთანხმოთ, რომ ეს ანუ ჩვენ რა თქმა უნდა ახლა ოფიციალურ ანგარიშებას შეიძლება ვერ გთხოვდეთ, მაგრამ გარკვეულ უკავშირს ვითხოვთ. იმიტომ რომ თქვათ, რა შეიძლება თქვათ, ახლა ზუსტ ანგარიშს არ ვითხოვდეთ, მაგრამ აი ამ ფიდბექის უკავშირის საფუძველზე ვქმნით გაუმჯობესებულ პროტოტიპს, უკეთესი ანგარიშების ფორმატი და ჩვენ თქვათ, უკვე სწავლობთ ამ სისტემას, განვიხილავთ როგორ მუშაობს და რაღაცნაირად უკვე გვიმარტივდება მასთან ურთიერთობა და როდესაც სისტემა უკვე მიდის საბოლოო მომხმარებლამდე, უკვე ხედავთ, რომ თქვათ, შეიძლება გაჩნდეს ძალიან დიდი ცვლილების საჭიროება. ჩვენ ვიცით, რომ აი თქვათ
რატომ ხდება ეს ყველაფერი? იმიტომ რომ შეიძლება აი ამ მარტივმა ფორმამ, waterfall-მა და ან სხვა რომელიმე ფორმამ ვერ მოგცეს ვთქვათ ის სურათი და ის შესაძლებლობა, რომელიც ნამდვილად ჩვენთვის იქნება ყველაზე მომგებიანი. ანუ ვთქვათ, აჯაელი გვაძლევს საშუალებას, რომ სწორად დავინახოთ ამ მთელი პროექტის ვთქვათ, მსვლელობა და რა ხდება ვთქვათ, აი კონკრეტული მოქმედების მიღმა, ვთქვათ, რომ როგორ უნდა დავგეგმოთ გარემო, როგორ უნდა მოვახდინოთ დიზაინი, როგორ უნდა გავაკეთოთ დიზაინი და როგორ უნდა დავადგინოთ ჩარჩოები, სტრუქტურა როგორ უნდა განსაზღვროთ სტრუქტურის, მერე ხდება გადასვლა უკვე პროტოტიპზე და ხდება უკვე ტექნიკური დიზაინის შექმნა, არა მარტო ტექნიკური დიზაინის, უკვე პროტოტიპზე იწყება მუშაობა და შემდეგ უკვე თუ შეთანხმება მიღწეულია, მერე უკვე ვიღებთ უკავშირს და უკვე უთანხმდებით პოტენციურ მომხმარებელს. როგორ უნდა გავხადოთ საჯარო სექტორი ეჯაილი? ანუ როგორ, ანუ აი ეს უნდა დავარწმუნოთ იქ მომუშავე ადამიანები, რომ ეს არის გონივრული პროექტის მართვა და მე ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის თანამშრომლობა პრაქტიკოსების და ვთქვათ ესეთი მოხალისე ჯგუფების და ხელისუფლების წარმომადგენლების თანამშრომლობა ხდება სულ უფრო და უფრო პოპულარული, იქმნება რაღაცა დოკუმენტები, სამართლებრივი აქტები და ნუ ხდება თუ უკვე ხდება რაღაცა გარკვეული თანხების გამოყოფა ტრენინგებისთვის, სამინისტროები, გარკვეული სამინისტროები ერთვებიან პროექტების მართვაში და უკვე ჩვენ გვეძლევა შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, უზრუნველყოთ ცვლილების მენეჯმენტი, რისკის მენეჯმენტი, ეჯაელი, ანუ არის უკვე რაღაცა ისეთი საშუალება და ისეთი მექანიზმი, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ვთქვათ, აი ეს კითხვები ძალიან ისეთი პრაგმატული მიდგომით გავიაზროთ. ანუ თუ თქვენ როგორც მომხმარებელი მიმღები ხართ, თქვენ უკვე შეგიძლიათ, რომ გამოიყენოთ ეჯაელი. უკვე თქვენ ხდებით, ასე ვთქვათ, ეჯაელ ფრენდლი. ანუ რა თქმა უნდა, გამჭვირვალობა, კოლაბორაცია, ბაზარზე მოქმედი პირების, ასევე IT ორგანიზაციების, ასოციაციის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვართ, აი ამ ჩვენი ბალტის ეჯაელის წევრები, ვერთიანდებით სხვადასხვა ჯგუფებში, რომლებიც მუშაობენ ერთი და იგივე საკითხზე. ამ შემთხვევაში მაგალითად ეჯაილთან დაკავშირებულ პრაქტიკულ რეკომენდაციებზე, ჩვენ თანამშრომლობთ სამინისტროებთან, სამთავრობო უწყებებთან, ვეხმარებით, რომ მათ ადვილად გაიაზრონ და გააცნობიერონ საბაზრო სისტემები. ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს სისტემა გავხადოთ გამოყენებადი ძალიან ბევრი ადამიანისთვის, ბევრი ორგანიზაციისთვის. გვაქვს კიდე დრო პრაქტიკულ რეკომენდაციებთან დაკავშირებით. თქვენი
მე ვიცი კიდევ რა გაქვთ და ეს პრაქტიკული არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოდი გავაგრძელოთ და ჩვენ მივიღებთ კითხვებს, იმიტომ რომ თქვენი პრეზენტაცია აი ეს პრაქტიკულ რეკომენდაციებზე ბევრ კითხვას უპასუხებს და ამიტომ ჯობია განაგრძოთ. მე პრინციპში შევეცდები, რომ სწრაფად ჩავიარო, რას ნიშნავს Agile IT შესყიდვები. Ну, პირველ რიგში ეს არის პროექტის მართვა, პროექტის მენეჯმენტი, ეს არის ასევე IT შესყიდვები, ანუ როგორ უნდა შევისყიდოთ IT და აქ კითხვა მდგომარეობს იმაში, თუ როგორ უნდა გახდეს ეს კითხვა Agile და ვთქვათ, როგორი უნდა იყოს მახასიათებლები ამ ყველაფრის, როგორ უნდა ვთქვათ, მომზადდეს კონტრაქტი მიწოდების ფაზაში, როგორ უნდა გადავიდეთ და ვთქვათ, რომ გამოყენებადი და ტესტირებადი ვერსიები შევთავაზოთ მომხმარებლებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს სიხარი დაუჭიროთ სისტემების შექმნას და გაყიდვას. ასევე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია გამჭვირვალობასთან დაკავშირებული მოთხოვნები. აუცილებელია, რომ დავადგინოთ ეს მოთხოვნები, ასევე ერთობლივი წვდომის მოთხოვნები, ცვლილების მენეჯმენტის პროცესები არის ძალიან მნიშვნელოვანი, თქვათ, როგორი უნდა იყოს დაგეგმვის პროცესი და აქ ძალიან მნიშვნელოვანია დამატებითი დრო, მასალები, მომსახურებები, ეს ყველაფერი უნდა იყოს განსაკუთრებით, როცა დიდი პროგრამა გვაქვს, ნუ აი ძალიან მყაფიოდ უნდა განსაზღვროთ წესები, იმის აუცილებელია, რომ შევამოწმოთ შუალედური შედეგები. ანუ თქვათ, IT პროკურორ შესყიდვების კატეგორიები არსებობს სხვადასხვა, თქვათ, ძალიან ბევრი რამის შესყიდვა არის შესაძლებელი, ხო? თქვათ, სხვადასხვა რაღაცებზე, მაგალითად კომუნიკაცია, თქვათ, ლიცენზიები და თქვათ, თქვათ, ძალიან მარტივ სიტუაციებში არ გამოიყენება Agile-ი, მაგრამ როდესაც რეალური პროექტის მართვასთან გვაქვს საქმე, აი უკვე დიდ პროექტზე, როდესაც ვლაპარაკობთ, როდესაც რაღაცა მოდერნიზაციაზე ვმუშაობთ, როდესაც ყიდულობთ რაღაცა მომსახურებებს იმისთვის, რომ ვთქვათ, რაღაცა ისეთი, როდესაც უნდა ვთქვათ, შევცვალოთ სამუშაო პირობები, რაღაცა სტრუქტურა. აი ამ შემთხვევაში გვჭირდება ხო ეს რეკომენდაციები თუ როგორ უნდა შევცვალოთ შესყიდვების წესი, მეთოდი, რომ ავარჩიოთ, როგორი სტრუქტურის შესყიდვები იქნება თქვენთვის უფრო მოსახერხებელი, როგორი დოკუმენტები უნდა შეიქმნას. აი თქვა, ძალიან მნიშვნელოვანია მომსახურებების შესყიდვა და ვთქვათ, აქ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ფარგლები დავადგინოთ, ხო, ეს სკოუპი, რასაც ქვია. ძალიან მნიშვნელოვანი არის შესყიდვების კატეგორიის შესახებ გადაწყვეტილების მიღება, როგორ უნდა ვიცოდეთ ეს, როგორ გავაკეთოთ, როგორ ვმართოთ კონკრეტული კატეგორიის შესყიდვები. ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, დოკუმენტაცია, ვთქვათ,
მასალები, ეს ყველაფერი აი ამ პროცესში, ანუ ყველა ეს კომპონენტი აუცილებლად სწორად უნდა იყოს განსაზღვრული, აქ უნდა გვჭირდება კონსულტაციები იმისათვის, რომ გავამარტივოთ მიწოდებები, გაფართოვება და დიდი პროექტის შესყიდვები, ხომ? აი ეს, რა თქმა უნდა, ეს მოიცავს, ეს გულისხმობს, რომ უნდა დავიწყოთ ფიქრი ვენდორის, ანუ მომწოდებლის რეკვალიფიკაციაზე, საკვალიფიკაციო მოთხოვნებზე, ეკონომიკური ეფექტურობის შეფასებაზე, ასევე ფასი უნდა იყოს, ვთქვათ, დადგენილი, ვთქვათ, იმის მიხედვით, რამდენად რისკის შემცველი ან კომპლექსური არის პროექტი, იმიტომ რომ ვთქვათ, დიდი გადაწყვეტილებები და ვთქვათ, არ განისაზღვრება მარტო პროექტით. ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია აქ მთლიანი ღირებულება ამ, ვთქვათ, აი ამ მფლობელობის კუთვნილების განცდის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ვიფიქროთ პროექტის ჰორიზონტის მიღმა, ვთქვათ, აი რა შედეგები იქნება. ეს მოგეხსენება ძალიან დიდი გამოწვევა. ასევე შესყიდვის ობიექტი, მე ვფიქრობ, რომ ეს ნაწილებად, აი სამ ნაწილად უნდა გავყოთ. ანუ ეს არის ფიქსირებული ფასი, მაგალითად, რომელიც შეიძლება ეტაპობრივად იქნას გადახდილი. ასევე მეორე ნაწილი უნდა იყოს დამატებითი მომსახურება და ვთქვათ, რაღაცა ცვლილებები, გაფართოები და მხარდაჭერა. მხარდაჭერაში მე გულისხმობ, რომ როდესაც რაღაცა კეთდება, რაღაცის წარმოება როდესაც ხდება, რა თქმა უნდა, მას უნდა დაეჭიროს მხარი. აი, იმიტომ რომ ამ რაღაცებს ჭირდება სხვადასხვა გვარი მართვა. არსებობს მოსაზრება, რომ ვთქვათ, რომ ვენტორ უნდა იყოს, ვთქვათ, მოქნილი ასეთი, მაგრამ ნუ მოგეხსენებათ ახლა ერთის, რომ თუ ვთქვათ არ გადაუხდით მომწოდებელს სათანადოდ და სწორად, ის უკვე მხარდაჭერას აღარ უზრუნველყოფს და ამიტომ აუცილებელია ამ გადახდების დაცალკევება, ხო? და ვთქვათ, უნდა იცოდეს მომწოდებელმა, რომ მას აუნაზღაურდება, ვთქვათ, სამივე მიმართულება ცალ-ცალკე. აქ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, გაფართოების, extension-ის, გაფართოების მომსახურებების მხარდაჭერა. ანუ ეს, რა თქმა უნდა, უნდა იყოს წინასწარ დაგეგმილი იმ შემთხვევისთვის, თქვათ, თუ კი ჩვენ რაიმე დაგვჭირდება. ეს არ უნდა იყოს ბუფერი იმისთვის, რომ გამოვიყენოთ, რომ თქვათ, თუ მომწოდებელი აგვიანებს. არა, ეს უნდა იყოს ბუფერი, რომ გამოვიყენოთ, თუ რამის შეცვლა გვინდა და არა იმიტომ, რომ თქვათ, ვენდორმა დაიგვიანოს და ასე შემდეგ. საკვალიფიკაციო მოთხოვნები, ნუ, რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებულია, თქვათ, ქვეყანაზე, კონკრეტულ ქვეყნებში სხვადასხვა მოთხოვნები არსებობს ხოლმე ვენდორის კვალიფიკაციასთან დაკავშირებით. ანუ არ უნდა იყოს, თქვათ, ეს ისეთი მოთხოვნები, რომ ვერა კომპანიამ ვერ ან ძალიან ცოტამ დააკმაყოფილოს.
ამიტომ ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორად განისაზღვროს, ასევე საშუალება უნდა მიეცეს მცირე ბიზნესაც, რომ მიიღოს მონაწილეობა ამ IT პროექტებში და არა მარტო ვთქვათ ყველაზე დიდებს. არსებობენ საკმაო რაოდენობის ვენდორები, რომლებსაც შეუძლიათ ამ ცვლილებებს ფეხი აუწყონ და ძალიან კარგად მიიღონ მონაწილეობა ასეთ პროექტებში. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას გვინდა, რომ უზრუნველყოთ უსაფრთხოება, იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ვენდორებთან დაკავშირებით შეიძლება არსებობდეს გარკვეული რისკები, ამიტომ ჩვენ ვთქვათ, მხარს უჭერთ მცირე ვენდორების მონაწილეობის მხარდაჭერას. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ ვთქვათ, ექსპერტები ჩაერთონ და ვთქვათ, აი ამ კვალიფიკაციის ფაზაზე, რომ უზრუნველყონ, რომ უზრუნველყოფილი იქნას, რომ ვენდორი ნამდვილად ექსპერტია და არა უბრალოდ CV, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ძალიან ხშირად არის ხოლმე არაჩვეულებრივი CV, მაგრამ ნუ შემდგომ არ არის ხოლმე ისეთი კარგი პასუხი, როგორცაც ველოდებით. ძალიან მნიშვნელოვანია შევისწავლოთ, რამდენად კრეატიულია ადამიანი, ანუ ვენდორი რამდენად კრეატიულია და აქ ძალიან მნიშვნელოვანია აი ეს კუთვნილების საკითხი. თუკი ვთქვათ, ისევ არ არის ერთი და იგივე პრიორიტეტი, აქ აუცილებელია ეს ყველაფერი განისაზღვროს სპეციფიკაციებში, ამიტომ რომ სხვაგვარად ვერ მოხდება პროექტის სწორად დასრულება. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად აი შეფასების საკითხები და ასევე ვთქვათ, დამატებითი ფუნქციონალისტვის რაღაცა გარკვეული, ეს არის ნამდვილად ძალიან კრეატიული ნაწილი, რომელიც ადაპტირება უნდა მოხდეს თქვენს საჭიროებებზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სხვაგვარად არ იარსებებს agile. მე ძალიან ვილაპარაკე უკვე შესყიდვების ობიექტზე, ანუ აი ეს ეს არის როგორ დგება agile-ის კონტრაქტი, ეს არის ფაზირებული მიდგომა, ასე ხდება ვთქვათ ფაზების განსაზღვრა და ვთქვათ აი ამ პროცესების ფაზებზე მიბმა, თუ შეიძლება რომ ასე ითქვას. ეს ფაზები არის საკმაოდ დეტალური და ანუ ეს არის ეს ძალიან საინტერესო, მე არ მინდა რომ შეგაწყვეტინოთ, მაგრამ ეს არის ძალიან დეტალებში შესვლა უკვე და მე ვიმესმის, რომ ჩვენ შეგვიძლია უამრავი ვილაპარაკოთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე მგონი ჩვენს მონაწილეებს რაღაცა კითხვებიც აქვს და ალბათ ჯობია რომ კითხვებზე გადავიდეთ. პირველი კითხვა, რომელიც აქვს,
რომელია რამდენი სააგენტო და აი ეს მიდგომა ყველაზე ცნობილ რომელ კომპანიებში დანერგეთ? პირველი კითხვა ეს არის. ეს დამოკიდებულია ვთქვათ ჩვენს მონაწილეებზე, აი ჩვენ თვითონ სახელმწიფო შესყიდვების სამსახურში დავნერგეთ, ეს იყო ყველაზე დიდი, ეს იყო რეგისტრის ცენტრი, ეს იყო საგადასახადო უწყება და ნუ კიდე გარკვეულ სხვა ორგანიზაციებში. ასევე, ნუ რა თქმა უნდა, ეს მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ HR-შიც გავითვალისწინოთ. ანუ არა მარტო IT-ში, სხვა მიმართულებითაც შეიძლება HR-ის გამო. ანუ ძირით ყველაზე მნიშვნელოვანი, ვთქვათ თქვენ 2014 წელს დაიწყეთ ხო ეს ინიციატივა და უნდა დაწყებულიყო ლეგალიზებით, ხო, როგორც მე მივხვდი. მე ვხედავ, რომ ძალიან ბევრი მონაწილე არის სახელმწიფო უწყებებიდან, რომლებიც უზრუნველყოფენ პროექტების და პროგრამების კონტროლს და ანუ თქვენი გამოცდილებით ეს ხელისუფლების თქვენთან სახელისუფლებო უწყებები მეტწილად ეჯაილები არიან, ცდილობენ რომ იყვნენ ეჯაილ. დიახ, კი, თვითონ კომიტეტი არის დაკავებული ამ სისტემის პოპულარიზაციით და მისი ჩართვით სხვადასხვა პროექტებში. ძალიან, ვთქვათ, ძალიან ეს ნელ-ნელა უკვე სტანდარტი ხდება. ამ ის ადამიანებიც კი, ვთქვათ, შეიძლება ვთქვათ, სწორადაც სუბოლომდე რო არცეს მოდეთ რა არის ეჯაილი, ის უკვე იციან, რომ პროექტი ეჯაილი უნდა იყოს. აი ამაში არის საქმე და ძალიან საინტერესოა. ვთქვათ, ადამიანები ხო იცით ერთმანეთისგან იწერენ, სახელმწიფო სექტორში ხო იცით როგორი კოპირება ხდება ერთმანეთისგან და აი უი თუ იქ იმას თუ აქ ის ეჯაილი ამასაც უნდება და რაღაცნაირად უფრო და უფრო პოპულარული ხდება ეს ეჯაილი მოგეხსენება. ანუ თქვენ გქონდათ ერთ-ერთი თემა რომ ძალიან მნიშვნელოვანია სააგენტოს ან სამინისტროს ან საჯარო უწყების წარმომადგენელს რომ ჯეროდეს ამის და რომ ხარს უჭერდეს. ანუ ვინ არიან ლიდერები ამ თვალსაზრისით? ანუ იმიტომ რომ ეს არის ცვლილება, მე მესმის რომ დასაწყისში მე ძალიან სკეპტიკურად უყურებდი ეჯაილს და მეგონა რომ ეს ვერასოდეს ვერ იმუშავებდა, მაგრამ რეალობაში რომ ნახე, ну, нахет, რომ ისეთი ეფექტურია, ისეთი კარგია ჩვენს შემთხვევაში, თქვათ, არჩევნების შემდგომ, როდესაც თქვათ, სახეები შეიცვალნენ სამინისტროში, ხელისუფლების წარმომადგენლები, ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის უკვე გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც მანამდე მუშაობდნენ, ვთქვათ, კერძო სექტორში და ჰქონდათ რაღაცა გარკვეული გამოცდილება, თუმცა agile სისტემაზე მუშაობით და ისინი გახდნენ აი ეგრეთ წოდებული ინფლუენსერები. ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ENBA-ს საკითხი. იმიტომ რომ თუ აი მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ ადამიანებმა იცოდნენ მისი ღირებულების შესახებ. და აქ იყვნენ
აი ეს პასუხისმგებელი უწყებები იყვნენ ინფლუენსერები, რომლებიც პოლიტიკას ქმნიდნენ. დიახ, ჩვენ უნდა გავიაროთ ეს პროცესი და ის ჩვენთვის ძალიან საინტერესო. ჩვენ უკვე გადავაჭარბეთ დროს, მაგრამ მე ვხედავ ჩვენ როგ წერენ მონაწილეები, რომ თემა იმდენად საინტერესო იყო, რომ მათ კიდევ უნდათ ასეთი სესია და თუ თქვენ გეცლებათ და შეძლებთ ხომ ჩვენ დიდი სიამოვნებით კიდე მოვაწყობთ ერთ სესიას რა, რომ ისეთ საინტერესო იყო, რომ მე კიდევ რო კარგი იქნება გავაგრძელოთ. ანუ მე ვნახე ერთი კითხვა რისკებთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენ რისკებზე ისაუბრეთ, ბარაკმა და დასვა ეს შეკითხვა, მაგრამ თქვენ უკვე უპასუხეთ რისკებზე. დიდი მადლობა ბარაკ, რომ იყავით ჩვენთან ერთად. აი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დაინტერესებული მხარეების მართვას ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი სესია ალბათ ჩვენ უნდა დავამთავროთ. მე კი მაქვს უამრავი შეკითხვა, მაგრამ დროში ვართ შეზღუდულები და მე მინდა, რომ ყველას გადაგიხადოთ მადლობა, ყველა მონაწილეს, რომელიც დაინტერესებული იყავით.